მოკლედ გაატარეთ ერთი დღე ჩემთან ერთად გიმარაიში. როგორც წინა ვიდეოში აღვნიშნე, გიმარაიში არის ადგილი, სადაც დაიბადა პორტუგალია და ეს იყო პირველი დედაქალაქი. ამ ქალაქში ყველაზე მეტად შეიქცნობთ პორტუგალიურ კულტურას, არქიტექტურას და ზოგადად ყველაზე მეტად დაგანახებთ პორტუგალიის ისტორიას ეს ქალაქი. მე ძალიან მიყვარს კიდევ ერთხელ გამომეორდები ეს ქალაქი და ახლა სანამ ჩემს მეგობრებს ვნახავ, ცოტა დრო მაქვს და კიდევ ერთხელ გავისეირნებ ამ ქალაქის კუჩებში. დღეს ძალიან ადრე დავჯავშნე ავტობუსის ბილეთი და დილით ვერ მოვასწარე მაკიაჟის გაკეთება და ეხლა ეგ მოლში შევედი და ცოტა ხანი მანდ ვიკეთებდი მაკიაჟს. I wonder why, I wonder how. მე აღარ მოხსოვს სიტყვები. ერთ ჩემი მეგობარი არის, მუშაობს აქაურ საიმიგრაციო სამსახურში და წინა წელს ძალიან დამეხმარა ყველაფერში. საქართველოშიც რო ვიყავ ვიზას რო ვაკეთებდი, მწერდა რომ რამე ხوار გჭირდება, თუ რამე საბუთი გჭირდება მომწერე, გამოგიგზავნი, იქაურ საელჩოსაც მიწერა ანკარის საელჩოს რომ დაიჩქარებინათ პროცესები და რაღაცები და ჩამოვედი უკვე დაახლოებით 4 თვეა და არ მინახავს. წერდა ხოლმე და არ ვნახულობდი ხოლმე რა. იმიტომ რომ რაღაცა ვერ მოვაბი თავი და ძალიან შემრცხვა ბოლოს და ეხლა როგორც იქნა მოვაბი თავი და ჩამოვედი რომ ვნახო. ძალიან საყვარელია. მაგას ვნახავ, მე ალექსი ბიძია და ალვარო ბიძია უნდა ვნახო. ალვარო არის იურისტი, ალექსი არის ჩემი მეგობარი, რომელიც უკვე გაგაცანით. და მე წავალ სახლში. წინა ვიდეოში რომ ბაბუა გადავიდა, ეგ საყვარელი ბაბუა კიდევ აქ არის. ქალაქში ასაკოვან ხალხს რომ აცვიათ, ეგრე ლამაზად ახალგაზრდებს არ აცვიათ. აი ყველა ისეთი მოწესრიგებულია, ყველა სულ კლასიკურად აცვია. გეგონებათ რომ აი რაღაც ოფიციალურ შეხვედრაზე მიდიანო ყოველ დღე ისე ლამაზად აცვიათ. ეხლა თუ შევხვდნენ ვიღაცები გადავიღებ ჩუმად. და კიდე ისიც რა მომწონს აქ რომ შეიძლება დაახლოებით რაღაცა 90 წლის წყვილი იყოს და მაინც ძალიან ლამაზად აცვიათ ფერადები კლასიკურად და რომ გამოდიან გარეთ ესე ხელი-ხელ ჩაკიდებულები დადიან გადახვეულები რაღაცა მაინც რო იგრძნობა მაგათ შორის ამ ასაკშიც კი რომანტიკა ძალიან ლამაზი სანახავია და მართლა გულით ვუსურვებ ჩემს ქვეყანასაც რომ საქართველოშიც 80-90 წლის ხალხს იმისი ჯანმრთელობა და იმისი ხალისი და სურვილი და შესაძლებლობა ჰქონდეთ რომ ასე მაგ ასაკში ესე გამოიპრანჭონ, გამოვიდნენ გარეთ და ხელი-ხელ ჩაკიდებულები სეირნობდნენ რომანტიკულად თავიანთ მეუღლეებთან ერთად. იმიტომ მართლა ძალიან ლამაზი სანახავია. და ეს ანუ ესე კი არ არის 1 და 2 წყვილი, მასიურად ესე არიან ქუჩაში რომ გადიხარ, ესე შეგხვდებათ ხელი-ხელ გადახვეული 100 ხანში შესული წყვილი, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება, ფერადები აცვიათ, კლასიკურად. აი ხლა ეს ადგილი ულამაზესი არ არის, თუ მე რომ მიყვარს, მაგიტომ მელამაზება ასე ძალიან. ჩემგან მარჯვნივ ანუ არის ეკლესია. ხოლო აი ეს საოცრად ლამაზი შენობა ქალაქის ცენტრში არც მეტი არც ნაკლები არის მოხუცთა თავშესაფარი. ვფიქრობ რომ ეს ფაქტიც იმის აღნიშნულია თუ როგორ სემენ აქ პატივს ასაკოვან ხალხს და როგორ უვლიან მათ. სიმართლე რომ ვთქვა, მე შიგნით ვარ ნამყოფი. და აი მართლა რა ვიცი ზედ ყრებიან ისე ულიან ამ ქალაქში ხო ყველაფერი განსაკუთრებულად მე რომანტიკულება და მელამაზება აი ყველაფერი რაღაცა მგონია ზღაპრული აი ქვაც რო გდია აი მე რა ლამაზი ქვა აი ეგრე ვარ აი პორტოზე ეგ არ მაქვს სიმართლე რომ ვთქვა რატომ მიყვარს, რომ ძალიან მყუდრო ქალაქია. მე ზოგადად არ მიყვარს ხალხმრავლობა. და ეს ქალაქი ძალიან ლამაზია, ძალიან მყუდროა. ბევრი ხალხი არ არის, ნუ ხა ტურისტულ ადგილებში არის, რა თქმა უნდა.
აი ძველი ქალაქი სადაც არის, მან და არის ბევრი ხალხი ყოველთვის. მაგრამ მაინც გაქვს შენი პირადი სივრცე ამ ქალაქში. აქ არის ეს პატარა ეკლესია. და წინა წელს ამ ქალაქში რო ცხოვრობდი, აქ მოდიოდი ხოლმე შაბათ-კვირას, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან ლამაზად გალობდნენ ხოლმე და ზოგჯერ ეს გალობის საღამოები ქონდათ ხოლმე. აი ეს არის. აი აქ კედელზე ჩემს უკან წერია, რომ აქ დაიბადა პორტუგალია და ეს ადგილი არის ამ ქალაქში ერთ-ერთი მთავარი სანახაობა. ეს არის მთავარი ეკლესია ამ ქალაქში. ოღონდ სიმართლე რომ ვთქვა, ეს ეკლესია ბევრად უფრო ლამაზია საღამო საათებში ვიდრე დღისით. ასე რომ ეს ეკლესია თუ ამ ქალაქში ჩამოხვალთ, შემოინახეთ საღამოს საათებისთვის. აქედან კი შემოდიხართ უკვე ძველ ქალაქში და აქ მართლა იწყება უკვე ნამდვილი რომანტიკა, ისტორია, კულტურა და ყველაფერი. უბრალოდ უნდა იბოდიალოთ და უბრალოდ უნდა დატკბეთ ამ ქუჩებით. საოცრებაა. ხის ქვეშ ვდგავარ და ეს ხე ყვავილების სურნელი და აი ამ სარეცხის ხვნილის აი სუფთა სურნელი ერთად რო არეული ისე მსიამოვნებს რომ 1-2 წუთია ვდგავარ და აი მარტო აი სურნელს ვთქავ. აქ საღდგომო გამოფენა არის, ყვავილებს და საღდგომო აქსესუარებს ყიდიან. აღდგომისთვის ემზადებიან, შემდეგ კვირას არის საღდგომა თუ სწორედ ვახსოვს. წინა წელს აი ამ ბიბლიოთეკაში ვათენებდი და ვაღამებდი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. თელი დღე აქ ვიჭექი და სამსახურებს ვეძებდი. და ბოლოს იმდენად კარგად ვიყავი აქ მომუშავე ხალხთან, რომ ბიბლიოთეკას რო კეტავდნენ, მე მაინც მეუბნებოდნენ, რომ იყავ ცოტა ხანი სანამ ჩვენ აქ ვართო. ეხლა მოვედი რომ მინდოდა რომ ენახა, მაგრამ დაკეტილია. შენობა რომ არის. ეს არის მეორე ბიბლიოთეკა აქ. აქაც დავდედი ხოლმე, მაგრამ შენობა რაღაცა დიდად არ მომეწონა. ანუ ჩვეულებრივი რაღაც თანამედროვე სტილის შენობა არის შიგნიდან და აი ეს პირველი ბიბლიოთეკა უფრო რაღაცა ისეთი იყო. კლასიკური და ძალიან ლამაზი იყო შიგნიდანაც და მან უფრო კარგად გრძნობდი ხოლმე თავს და იქ დავდიოდი მე ეგეც რომ აღმოვაჩინე. თავიდან მეგონა რომ მარტო ეს იყო. და მე მითხეს რომ არა მეორეც გვაქვს. სამწუხაროდ დღეს ორივე დაკეტილია და შიგნიდან ვერ გადავიღებ, მაგრამ სიტყვაზე მანდ აი ეს პირველი ბიბლიოთეკა ძალიან ლამაზია და ეს არა. ეს რაღაცა ჩვეულებრივი ცარიელი შენობა არის. შიგნიდან. შენობაც არის მოხუცთა თავშესაფარი. ოღონდ ღამის საათებში უფრო ლამაზია, იმიტომ რომ რაღაც უფრო მისტიკურია, ისეთი განათება აქვთ. წავედი, ახლა ჩემი მეგობარი მოვიდა და უნდა შევხვდე. და იმედი მაქვს კიდე დამრჩება დრო, რომ დავათვალიერო. ეს პატარა ბავშვები არიან სკაუტები, რომლებიც ჩამოდიან სხვადასხვა რეგიონიდან და ესე დაბოდიალობენ ქალაქის გარშემო, იმიტომ რომ რაღაც დავალებები აქვთ კონკრეტული.
ჩემს მეგობართან უკვე მოვრჩი. დაახლოებით 1-3 საათი ვიჭრავეთ. ვიდეო არ გადამიღია, იმიტომ რომ არ უყვარს ვიდეოების გადაღება. და ეხლა მივდივარ რომ ვნახო ალექსი და ალექსი ბიძია და ალვარო ბიძია. Recording about this criminality. აქ ვეუბნები რომ ნამდვილი ქართველია, იმიტომ რომ ერთი მოყუდებით დალია ლუდი. ალბათ ყველაზე დიდი კომპლიმენტი ვუთხარი ცხოვრებაში, რაც მივხია. მე და ალექსი ვართ, ჩვენი მეგობარი წავიდა უკვე. და ალექსის სათვალეს მგონი ინსტრუქცია არ მოყვა. Alex. It's too sunny here. It's too what? Sunny. Not anymore. It's cold. It's cold. Tell me now, 3 main things that you know about Georgia. It's in Asia, and it has too many immigrants in Portugal from this country. And third one. The third one. The third one. Yeah. You told me 2. Now I want the It's in third. Asia. Asia. Too many immigrants. Okay. And the third one. It's a part of Russia. What? It's a part of Russia, province of Russia. I will put this. აქ ვეუბნები რომ ახლა ამას დავდებ და მე ვერაფერი ვეღარ გიშველის თქო. Now and then you will see the video. What do you love about Georgia? 3 things. Love about Turkey. What is the 3 main thing? აქ მეგონა რომ პირველი მე ვიქნებოდი რაც ყველაზე ძალიან უყვარს საქართველოდან, მაგრამ ნურას უკაცრავად. The 3 main thing: Kinkali, Okay. the beer. Beer? Beer. The beer that you tried, it was Armenian, it was not Georgian. Okay, for me it's the same. ჩემი ტელეფონი გაითიშა და მესამე ვერ მოვასწარეთ, მაგრამ მესამე იყო ღვინო, რაც ყველაზე ძალიან უყვარს საქართველოდან.